შემოსავლების სამსახურმა ტელეკომპანია კავკასიას ყადაღა უკვე მოუხსნა. უწყებამ გადაწყვეტილება რამდენიმე საათში შეცვალა. მანამდე კი ტელეკომპანიის დირექტორმა ნინო ჯანგირაშვილმა ფეისბუქით განცხადება გაავრცელა. მისი თქმით, 22 ოქტომბრის მონაცემებით არხის დავალიანება გათვალისწინებული გრაფიკით 12,540 ლარი იყო. ის აღნიშნავს, რომ დღევანდელი მონაცემებით დავალიანება 8,500 ლარამდეა შემცირებული. გრაფიკით დადგენილს ვიხდით ზუსტად, მიმდინარე დაგვიგვიანდა. ხო და აი დღეს უკვე გამოსცეს ტელეკომპანიის დაღადაღების ბრძანება, რასაც გულისხმობ შეგიძლიათ აქ წაიკითხოთ. პრაქტიკულად ტელევიზიის პარალიზებას წერს ფეისბუქზე ჯანგირაშვილი.